თუ ადრე მშობლის საზრუნავი იყო ის, რომ ბავშვს ტექნოლოგიური მოწყობილობა არ გაეფუჭებინა, დღეს უფრო მწვავე საკითხი თავად არასრულ წლოვნის მდგომარეობაა ციფრულ სამყაროში. საქართველოში 2023 წელს პირადი ცხოვრების ხელყოფის ფაქტებზე გამოძიება დაიწყო სისხლის სამართლის 168 საქმეზე, მათ შორის 46 მსხვერპლი იყო არასრულწლოვანი. სისხლის სამართლებრივი დევნა დაიწყო 41 პირის მიმართ. ამ საქმეებზე გამოძიებამ დაადგინა, რომ ბრალდებულებმა უკანონოდ მოიპოვეს, შეინახეს, გამოიყენეს ან გაავრცელეს პირადი ხასიათის ფოტო, ვიდეო და აუდიო მასალა, ასევე პირადი მიმოწერები. მომართვიანობის გაზრდის გამო, მეტი ეფექტიანობის მიზნით, სამსახურში შეიქმნა სპეციალიზებული სამმართველო, რომელიც მხოლოდ ამ კატეგორიის საქმეებზე მუშაობს. აღნიშნული სამმართველოს გამომძიებლები არიან გადამზადებული და ყოველდღიურად 24 საათიან რეჟიმში რეაგირებენ შემოსულ შეტყობინებებზე. თითოეული საქმის გამოძიებისას სამსახური უზრუნველყოფს მყისიერ რეაგირებას, მსხვერპლზე ორიენტირებულ მიდგომას და სრულ კონფიდენციალობას. არასრულწლოვანებს შეუძლიათ მოგმართონ დამოუკიდებლად, თუ კი მათ არ სურთ მონაწილეობა მიიღონ მათ მშობლებმა საგამოძიებო პროცედურებში, მათ შეუძლიათ მოგმართონ დამოუკიდებლად ცხელი ხაზის საშუალებით, ასევე სხვა არხების მეშვეობით, მათ შორის ელექტრონულად. სახელმწიფო სამსახურების გარდა მოზარდს დახმარებისთვის შეუძლია მიმართოს უფლებადამცველ არასამთავრობო ორგანიზაციებს და ასევე თვითონ მეტას. სოციალური ქსელის ბოლო განახლების შემდეგ უცხოპირებისთვის ახლა უფრო რთულია, რომ Facebook-სა და Instagram-ზე მოზარდებს მისწერონ. ასევე მეტა ცდილობს გააკონტროლოს პირად მიმოწერაში სექსუალური ხასიათის შემცველი ფოტო და ვიდეო მასალის გაგზავნის მცდელობები. მაგალითად, ფოტოს დაედება ბინდი, ანუ ეგრეთ წოდებული ბლარი, და ასევე Instagram-ი შეახსენებს მოზარდს, რომ ის არ არის ვალდებული ვინმეს შიშველი ფოტო გაუგზავნოს. კონკრეტულმა აპლიკაციებმა და პლატფორმა პრაქტიკულად დაანონსეს ძალიან ხშირად ამის აპლიკაციაც პრაქტიკული გამოყენებაც მოახდინეს, თუმცა როგორც პრაქტიკა აჩვენებს, ეს უფრო ემსახურება იმას, რომ რეგულაციებთან შესაბამისობაში იყვნენ, ეთიკურ მორალურ რაღაც მოთხოვნებთან კონდეთ შესაბამისობა. ეხლანდელი თქვათ მეტას მიერ შემოღებული, იგივე Facebook Messenger-ის და Instagram-ის სივრცეში შემოღებული დამატებითი მექანიზმები მშობლების მხრიდან, რომ მათ აკონტროლონ ვინ მისწერს მათ მოზარდებს, ვის აქვს უფლება გარდა იმ ადამიანებისა, ვინც ყავს და დაფოლოვებული ეგრეთ წოდებული Instagram სივრცეში, ანუ უცნობი ადამიანებისგან მიმოწერის კონტროლი ხდება, უცნობი ადამიანებს არ შეუძლია თქვა რაღაცა კონკრეტული ლინკების გამოგზავნა, ხდება ასევე კონტენტის ფილტრაცია Instagram-ის სივრცეში იმის გამო, რომ თქვა მოზარდებს არ ქონდეს შესაძლებლობა მათთვის დამაზიანებელი და მათი ფსიქიკისთვის დამაზიანებელი კონტენტის ნახვისა, თუმცა ეს ყველაფერი რა თქმა უნდა მიმართულია იმაზე, რომ თუ კონკრეტული მომხმარებელი არის დაფიქსირებული როგორც მოზარდი და მას სწორად აქვს მითითებული საკუთარი ასაკი. არავინ უნდა გადაიტანოს ის, რაც თქვენმა შვილებმა განიცადეს. თქვა მეტას აღმასრულებელმა დირექტორმა მარკ ცუკერბერგმა 2024 წლის თებერვალში სენატში მოსმენის დროს. ამ დროს მის უკან დარბაზში ისხდნენ იმ ბავშვების ოჯახის წევრები, რომელთა თვით დაზიანებაში ბრალს მშობლები სოციალურ ქსელს დებენ. ტექნოლოგიური კომპანიები ცდილობენ უსაფრთხოების გაუმჯობესებას, თუმცა ინტერნეტის უპრეცედენტო გავლენის გამო უსაფრთხოების მექანიზმები ახალ გამოწვევებს ჯერჯერობით სათანადოდ მაინც ვერ პასუხობს.